მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩვენი ნომერ 14 გაკვეთილი და ამ გაკვეთილში მე გასწავლით შენზე ფიქრებში მათენდება თავზე. სს ტექსტი მე აღარ ვიცი უკვე, თუმცა აკორდები იგივე რჩება. მოკლედ, პირველ რიგში ისევ აი მიდან ვაწყობთ. შენზე ფიქრებში მათენდება თავზე, და რაც შეეხება რიტმს. რთული რიტმი არ არის. აკორდები A-M-I, G, F, E. A-M-I, G, F, E, და E, I, ანუ. რაც შეეხება სოლოს. ნახეთ, მეხუთე, მეორე და პირველი. და მეორეზე სრულდება. მეხუთე, მეორე, პირველი. შენზე ფიქრებში. შენზე ფიქრებში არის უკვე მეორე სიმი. აემი აკორდი, ნახეთ. შენზე ფიქრებში მათენდება თავზე. G აკორდი. ოღონდ პირველ სიმს არ გამოაცემინოთ ხმა. შენზე ფიქრებში მათენდება თავზე. ნახეთ, G-ზე ვართ. მეექვსე სიმი და მეორე სიმზე გვიდევს ნეგატივი. მესამე, მეექვსე, მესამე, მეორე. ვიცი მიყვარს, მიყვარხარძლიერ შენზე ფიქრებში F-ი. შენზე ფიქრებში მათენდება თავზე. ვიცი მიყვარს, მიყვარხარძლიერ შენზე ფიქრებში.
F აკორდი. F-ი არც არის ამაზე პირველ სიმზე არ მიდევს თითი. მეოთხე და მეორე. ნახეთ, შენზე ვი, შენზე ფიქრებში. დაეფარა, აეშვა. აქაც აეშვა და დაეფარა. შენზე ფიქრებში. მათენდება. მათენდებას ამბობს მესამე სიმი. ნახეთ, აქ ხო გვიდევს თითი. მეორე ლათში მესამე სიმზე. შენზე ფიქ მათენდება. თავზე ი აკორდზე თავზე და მეორე სიმზე ვადებთ პირველ თითს თავზე თავზე შენზე ფიქრებში მათენდება თავზე აკორდზე არის მეექვსე და მეორე სიმი. და ღია მეორე რჩება ბოლოს. აი ეს უნდა გააკეთოთ. და ღია მეორე. თავზე ეს არის შენზე ფიქრებში მათენდება თავზე. შემდეგ დანარჩენი ტექსტიც უკვე ამ აკორდებით მიდის A, M, G, F და I. So, მეტი არაფერი. მადლობას გიხდით და მომავალ შეხვედრამდე. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება. თუ მოგეწონა, თუ არა დაა დისლაიკით.